სიუჟეტი სამი თაობის წარმომადგენელთა შესახებ, რომლებიც ერთ ჭერქვეშ ცხოვრობენ და ცხოვრებისეულ სირთულეებს თუ ადამიანურ გრძნობებს გვიჩვენებენ. ჩემი ბედნიერი ოჯახი, ასე ქვია რეჟისორების ნანა ექვთიმიშვილისა და სიმონ გროსის ახალ ნამუშევარს, რომლის პრემიერაც 2017 წლის 22 იანვარს საერთაშორისო კინოფესტივალის სენტენსის ფარგლებში გაიმართა, სადაც ფილმმა კრიტიკოსების მაღალი შეფასება დაიმსახურა. სხვადასხვა საერთაშორისო წარდგენების შემდეგ ამჯერად ფილმი ქართული პრემიერისთვის ემზადება, რომელიც 28 სექტემბერს გაიმართება, თუმცა მანამდე დახურული კინოჩვენება მოეწყო მედიის წარმომადგენლებისთვის, სადაც მათთვის პრესკონფერენციაც ჩატარდა. რატომაც ესმით საქართველოს ფარგლებს გარეთ ამ ფილმის, არის ის, რომ ჩვენ არ ვუხსნით მაყურებელს რაღაც ქართული ცხოვრების შესახებ და უბრალოდ ვენდობთ მათ. არ თვითონ ამბავში არ არის ინტეგრირებული ეს რაღაც ახსნის მომენტი, რომ დაუშვათ ქართული ოჯახი სამითაობა ერთად რატო ცხოვრობს ან რა ტრადიციებია საქართველოში. ეს იქიდან გამოდივართ, რომ მაყურებელმა იცის უკვე ბევრი რამე, მას ვენდობთ და აი პირდაპირ მაყურებელს შეძლო კარი გააღოს და ამ ოჯახში შევიდეს და შეაბიჯოს და ყველანაირი ახსნის გარეშე დაინახოს რა ხდება. ფილმი ერთ ქართულ ოჯახზე მოგვითხრობს, რომლის მთავარი გმირი ქართული ენისა და ლიტერატურის პედაგოგი 52 წლის მანანა ჩხეიძეა, რომელიც ერთდღეს გადაწყვეტს მთლიანად შეცვალოს საკუთარი რუტინული ცხოვრება და ოჯახი მიატოვოს, სადაც მასთან ერთად მეუღლე სოსო და შვილები ცხოვრობენ. მანანას არ ყავს საყვარელი, არც რაიმე დაფარული მოტივი აქვს, ის უბრალოდ მშვიდ ადგილზე გამგზავრებაზე ოცნებობს, სადაც შეძლებს დასვენებას, მოდუნებას, სიმშვიდით დათმობას და დედისა და მეუღლის მოვალეობებისგან გათავისუფლებას. ფილმის რეჟისორების თქმით, სურათის მთავარი თემა ესაა ქალის როლი ქართულ ოჯახში და ახლობელი ადამიანების დამოკიდებულება მისი პირადი სურვილებისა და მისწრაფებებისადმი. ძალიან ღელავდი, როცა მითხრეს, რომ მერაბი იქნება პარტნიორი და მასთან შეხვდები. მერაბს დიდი ხანია ვიცნობ, მაგრამ ასე პარტნიორულად არ ქონია ურთიერთობა და მაგრამ ეს ყველაფერი შინაგანად სულ გრძნობდა იმას, რომ ყოველთვის მომენატრებოდა. ამიტომ ყოველთვის მიხაროდა და ყოველთვის მზად ვიყავი. დენათ იყო ჩემი, რომ მართლა ბრაზდებოდი იასე. მართლა გაგრიზიანებული ვიყავ კონდო. რა უნდა ამ ქალს, ყველაფერი წინა, ყველაფერი მარი კარგი ყავს, გადაყოლილი ვარ მე ყველაფერი, ამას რა უნდა ვერ გავიგე. დღემდე ვერ გავიგე. ნანა არის რაღაც, არ ვიცი რა, რა ძალა აქვს, რა ენერგია, ესე იგი ბოლონდე, სანამ ტვინიდან ბოლონ ნაწილს არ ამოგიღებდა და არ ჩაგიდებდა რაღაცას, რაც თვითონ უნდოდა, სასწაული ის არის რა, მუშა და ისა. ჩემი ბედნიერი ოჯახის გადაღებები კინოინდუსტრიის წახალისების პროგრამის გადაიღეს საქართველოში ფარგლებში მიმდინარეობდა და საქართველოს, გერმანიისა და საფრანგეთის ერთობლივი კინოპროდუქტია. ფილმს უკვე ბევრი საერთაშორისო აღიარება აქვს და უცხოელი მაყურებლის მოწონებაც დაიმსახურა. აღსანიშნავია თვითონ რეჟისორების დამოკიდებულება პერსონაჟების მიმართ და სამსახიობო თამაში, არაჩვეულებრივი თამაში იაშვილიაშვილის და მერაბნიძის და საერთოდ თლიანად დასის. ვთვლი, რომ ეს ფილმი რაღაცნაირად აგრძელებს გრძელი ნათელი დღეების თემას, ქართული კინოს ტრადიციებსაც აგრძელებს, იგივე ეს რაღაცა სევდით და იუმორით მოყოლილი საზოგადოების უსტკივნეული ამბავი. ფილმის პრემიერა საქართველოში 28 სექტემბერს შედგება. შემოქმედებითი ჯგუფისთვის ყველაზე საპასუხისმგებლო სწორედ ქართველი აუდიტორიისთვის წარდგენაა და ვიმედოვნებთ, ისეთივე მოწონება ექნება მშობლიურ მხარეში, როგორც რეჟისორების წინა ნამუშევარს. გრძელი ნათელი დღეები.